მოგესალმებით, მე ვფუჭიც ვიჩის ადმინისტრატორი და ახლა მე თქვენ გასწავლით PES 2000-ში როგორ უნდა გავიტანოთ გოლი ან PES 2011-ში ისე რომ ნუ რო გავიტანოთ გოლი აუცილებლად, ადვილად. თუ ჯოისტიკი გვაქვს, დავაჭერთ აი ამ აგერ 4-იანს და შემდეგ დავაწევით აი ქვევითას. აი ამას დავაწევით ხოლო ეს ავწევთ ვოლუმზე სიძლიერეს და შემდეგ დავაწევით აი ამას. ხოლო თუ კლავიატურა გვაქვს დავაწევით D-ს და რომავაზე ვთლავთ ვოლუმზე, შემდეგ დავაწევით ქვევითა კნოპკაზე. ეხლა მე თქვენ გასწავლეთ, ეხლა გაჩვენებთ თუ რომ მართლა არის. Ну, ეხლა მე არა მაქვს PES 2011 სამწუ PES 2010 სამწუხაროდ და ვერ ვიზამ და თქვენ ჩვეულებრივად იზამთ რა. PES 2010-ში ვცადე, მაგრამ არ გამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან შორს ვშევ, ზუსტი 2010-ში არ არის ეს გასაზღვრული, ამიტომ 2011-ში ჩვეულებრივად იზამთ. Ანუ უპირველეს 2010-ით. Ამ თეთრი და კოკო კურსი დამთავრდა.